გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ ოსლოში ანდერს ბრეივიკის ათკვირიანი სასამართლო პროცესი დასრულდა. ნორვეგიელი ტერორისტის ბოლო სიტყვით გამოსვლისას დაღუპულთა ახლობლებმა დარბაზი დატოვეს. პროკურორებმა ბრეივიკის შეურაცხა დაცნობა და მისი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოთავსება ითხოვეს, თუმცა თავად ბრალდებული ამის წინააღმდეგია. ბრეივიკის ადვოკატები მისთვის საპატიმრო სასჯელს ან გამართლებას ითხოვენ. ანდერს ბრეივიკი 77 ადამიანის მკვლელობას აღიარებს და აცხადებს, რომ მათი თავდასხმების მოწყობისას ულტრამემარჯვენე ანტიმუსლიმანური შეხედულებებით ხელმძღვანელობდა. საბოლოო განაჩენს სასამართლო 20 ივლისს ან 24 აგვისტოს გამოიტანს. ინდონეზიის წყლებში მაშველები დაკარგულ 90-მდე ადამიანს ამ დრომდე უშედეგოდ ეძებენ. გემი, რომელსაც ინდონეზიიდან ავსტრალიაში თავშესაფრის სათხოვნელად 200-მდე დევნილი მიჰყავდა, შობის კუნძულიდან 220 კილომეტრის მოშორებით ჩაიძირა. მაშველებმა 100-ზე მეტი ადამიანის გადარჩენა მოახერხეს. კატასტროფის მიზეზი გემის ბორძე დასაშვებზე მეტი მგზავრების რაოდენობაა. რომში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა პარალიზებულია. საზოგადოებრივი ტრანსპორტის თანამშრომლებმა 24 საათიანი გაფიცვა გამოაცხადეს. ისინი მთავრობის ანტიკრიზისულ გეგმას აპროტესტებენ, რომელიც მკაცრ ეკონომიკურ რეფორმებს ითვალისწინებს. გაფიცვამ ადგილობრივთა გარდა ტურისტებსაც შეუქმნა დისკომფორტი. საპროტესტო აქცია რომში ევროზონის კრიზისის განსახილველად გერმანიის, საფრანგეთისა და ესპანეთის ლიდერების ჩასვლას დაემთხვა. ლონდონში კი ბოლო 30 წლის განმავლობაში პირველად წითელი ავტობუსის მძღოლები გაიფიცნენ. ისინი ზაფხულის ოლიმპიადის პერიოდში 500 ფუნტის სტერლინგის ოდენობით პრემიას ითხოვენ. მეტროს მატარებლების მემაქანეებს ოლიმპიადისთვის დამატებითი თანხა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა უკვე გამოუყო. ავტობუსის მძღოლებს პრემია კი ქალაქის ბიუჯეტს 14 მილიონი ფუნტი დაუჯდება. პროფკავშირის ლიდერების განცხადებით, მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში გაფიცვა ოლიმპიადის დროსაც მოეწყობა. ოლიმპიადაზე დასასწრებად ლონდონში ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვა. ამით ჩვენი საქმეც მოიმატებს. ყოველდღიურად გადატვირთული მოძრაობა და უამრავი მგზავრი იქნება. მატარებლის მემანქანემ ბაქანზე შესვლისას მხოლოდ ღილაკს უნდა დააჭიროს ხელი. ჩვენ კი ქუჩაში მოძრაობა გვიწევს, ამიტომაც უფრო მეტ ანაზღაურებას ვიმსახურებთ.